მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელია ლოგოპალი და დღეს ჩვენ ვიღებთ ტოპ 3 Minecraft-ის სერვერს. პირველი არის Skywars-ის სერვერი, რომლის IP არის sw.lbsg.net. ნუ დაბლა რაც უნდა ეწერო ასე ჩვეულებრივად. აჰა, მინი თამაშების sglbsg.net. და ეხა კი ბულბათო. ნუ სხვა სერვერებიც არის საინტერესო, რა თქმა უნდა. pikuke.com. მოდით პირველი ვითამაშოთ. Skywars-ი. Skywars სერვერზე იმედია შევა. აი შევიდა მეგობრებო და აი ესეთ ადგილას დავასპონდებით და ჩვენ უნდა გავიდეთ აი აქეთ მხარეს. აქაურობას განახდეს რა თქმა უნდა. და აი აქ როცა შევალთ, აქ დავალდებით, რა თქმა უნდა პლეიერებს ჩვენ. და როცა შევსება პლეიერები მე დავბრუნდები რა თქმა უნდა. აი დავრუნდი და უკვე იწყება ესე იგი და რატო არ ჩავხდით? ეხლა უკვე ჩავხდით, რა თქმა უნდა. არამთვე ვნახოთ რა გვაქვს. ძალიან კარგი ნივთებია სხვათა შორის მეგობრებო. ეს რა თქმა უნდა არ გჭირდება. აქ შევამოწმოთ და სადმე თუ არის. არა, არ არის. ამიტომაც მოდით უბრალოდ გადავიდეთ იქითა ტერიტორიაზე და შემდეგ ცენტრში. ჯანდაბა! ეს ჩვენი ბლოკების გაჭედვა მას. აი ეს გამოიჭრა, მაგრამ აქ დამჯერეთ ძალიან საინტერესო ნივთები დევს. აი ამ ყუნთებს ჯანდაბა. რატომ ვარ ესეთი big file-ისტი? აი ამის ქვეშ რა ხდება? აი აქ არაფერი. ერთი ჩესტების ადგილი უნდა ვიყო. აი გამარჯობა. ეს ასე სხვაგან არ შედარა. კარგით. აი ესეთი Skywars სხვადასხვა ისინი რა თქმა უნდა. მოდით ახლა გადავიდეთ სხვა სერვერზე. მეორე სერვერია მინი თამაშები. მინი თამაშები ძალიან საინტერესო არის. ცოტა ლაგავს, მაგრამ არა უშავს. What? მინი გეიმში ნული. მართლა ნული კაცი. ლოლ. პირველად დავინახე, რომ ნული კაცი იყო თან. კაცი ადგილი კარგით, დავდით. და მალე შედი ეხლა. How to play? წინა ჯობდა ძლივს. ერთ წუთში იწყება ჩვენი მატჩი, ასე გვიწერს, მაინც როცა დაიწყება, შემდეგ დავბრუნდები მეც. აი მეგობრებო, დავბრუნდი. ეს ნივთები ვიპოვე ჯერჯერობით. ერთ წუთში დაწყება 40 წუთი, ამიტომაც არა უშავს, კარგით, ვეთ გავაგზავნოთ თამაში, რაც რა თქმა უნდა, როცა ვკვდები, შემდეგ გადავდივართ შემდეგ სერვერზე, რა თქმა უნდა, თავს ძალად არ მოვაყრდნებ და მოდით. აი მოთამაშეს ბოლო მოვღოთ. აი ძალიან მოვდივართ. აი აქ ერთი ჩესტია. მეთქი გადაღება შეწყდა და გული გამიშკდა. რა შექმნიდა? აი ეს. აი ერთი მოთამაშე, რომელსაც ჩვენ აუცილებლად მოგვიყვება. ლოლოლოლოლო. ჯანდაბა, საჯანდაბაში, yes. კარგია ძალიან. სპასიბა ძმა ამისთვის. აი ეს ჩესტიც. შევამოწმოთ, ვნახოთ რაიმე საინტერესო თუ არა. აი ეს არის. და მთლიანად ბრონირებული ვართ. მოდით აი ამ ტერიტორიაზე გადავიდეთ და ვნახოთ ჩვენი ჩესტები. აქ არის საკვირთოები. და წესით ასეთ ადგილებში უფრო. აი ერთი მოთამაშეს ხედავ. და აი აქ არის არაფერი განსაკუთრებული. მოდით აი ამ მოთამაშეს მოვახლოვდეთ და ბოლოც მოუვათ, რა თქმა უნდა. მოდით აი აქ და ეს რა თქმა უნდა მის გაზრდილი. ჯანდაბა big file, ჩემი big file. I am killer. კარგით, მოდით. მოდით აი აქ. კაც ერთ მოთამაშეს თვალი მოვკარი, მეტი ეძონეს. შეიარაღებულია. აი ამ მოთამაშეს მე ბოლოს მოვუღებ, რა თქმა უნდა, მიდი. Yes, so yes. ყველაზე მაგარი მოთამაშე, lol. Holy shit, ჯანდაბა. ძალიან მაგარია, ძალიან მაგარი. ამდენი კაცი ერთდროულად არის მომკლავს. კარგით, ძალიან კაი. 5 წუთში იწყება დედმაჩი. დედმაჩი არის ერთ არენაზე, ყველას ერთად გამოსვლა. კარგით, მოდით აი აქ შევამოწმოთ ყველაფერი. აქ შესვლა არ შეიძლება. ნუ პირიქით არ შეგვიძლია. მოდით ცენტრში გავიდეთ, ცენტრში უფრო ბევრი მოთამაშე იქნება და შეიძლება დედმაჩზე ადრეც მოვიდეთ. კარგით, აქ უნდა ვიპოვოთ ახლა გასასვლელი, აქ ეს ჩესტი უნდა გაგვეხსნა, მაგრამ აქ ერთ-ერთმა მოთამაშემ გახსნა, რომელიც არ ვიცი რომელია. ალბათ აქ ახლოსვე იქნება, ჩემი აზრით. კარგით, შეიძლება ეს ადგილიც არაა და კარგით, მოდით 20 წუთში დედმაჩი, სიკვდილის მატჩი. ბაცად შევნახოთ რა ხდება. ჩესტი ისევ და ისევ. აი ეს ასე. ახლა უკვე ცენტრში ვიქნებით, უკვე წამებში. აი გოგრა ჩესტი მეგონა სამწუხაროდ და უკვე ცენტრში ვართ და ახლა ჩვენ შეგვიძლია აი ამ ყველაფრის ენჩატი. უბრალოდ იმედია ცენტრში არავინ არაა. ძალიან თხელ და ცენტრი სადაა? აზრზე არა ვარ. იო, ეს. აი აქ რა. ჯანდაბა. რა დავაშავე? დედმაჩზე უეჭველი წავაგებ. აი ბევრი არაფერი და ტყუილად მოვედი. ერთ-ერთი მოთამაშე გამოჩნდა. ძალიან კარგი, ძალიან კარგი, მე შენს ბოლოს მოსაღებლად მოვდივარ და ის ხომ ცენტრშია. ჯანდაბა, ჯანდაბა, ჯანდაბა. კარგით, შემდეგ კი სხვა იქნება ჩვენი. აი ეს რა თქმა უნდა გავიქცეთ ვალო. So, killing, ჯანდაბა ძალიან მაგარი იყო. ვიქებდით ჯანდაბა ამან ჩაგვაშხამა ძალიან. Big fire. კაი, შემდეგი ეს სერვერი არის Build Battle. Build Battle-ზე უნდა დავრეგისტრირდეთ, ნუ ამას აგიხსნით რო ვარ. მოკლედ დარეგისტრირებული ვარ. ესეთი სერვერი გვაქვს მეგობრებო ჩვენ და ესე ეპიური თამაში, რომელიც უბრალოდ რაღაცა პატატენა ტერიტორია ძალიან პატატენა, პატარა სახლებისავითა და მან უნდა ვიბრძოლოთ. ესე იგი, ლავა არის ერთმანეთის შემოღობილი, ერთი მაპი არის, ყინული არის და უნდა მოკლათ ერთმანეთი დანაწევრებული ვარ შემდეგად. ეს კი არის რაღაცა. უბრალოდ გაყოფილი ერთი გუნდი მეორე გუნდზე, შუა ანტარქტიდაზე და ჩვეულებრივად ვთამაშობთ რაღაც დებილურ თამაშს. ეს World Battle არის World Battle-ში და ასე დავალებთ ეს ჩაიტვირთება და შევალთ. და შორებად ვაჭერთ აი ამ 4 პლეიერიდან 1 გაჭერთ. აი მას ესე უფრო კარგად ვუკამაშებ. ეს გავაკეთებ, რადგან ესე თამაშობა ალბათ აი ამ მოთამაშეს ხედავს. ამიტომაც ესე რაღაც კარგი გავაკეთებ. ორი პლეიერს ორი 800 დავამკვეთები. მალე ნუს მობრუნე შენ საგარი ბრატ. იეს იწყება. ჰარი პოტერას როგორ უნდა გავაკეთო? ჰარი პოტერი აი აქ რომ აი ცოტა მივასუფთავთ აი ამ ძალიან გაჭედა. კაი ნუ ეს არა. შემჩნევთ ესე. უბრალოდ ეხლა ვაშენებთ ჰარი პოტერს. მოკლედ ჰარი პოტერისთვის ჩვენ დაგვჭირდება აი ბლოკებიდან აი ეს ცოტა მუქი ფერები, ერთი კანისფერი, ხის ჯოხი, ესეც აი აქ და დავიწყოთ. ესე იგი რამ ესეთი ჰარი პოტერი რაღაცა ჩუსტებისავით გამოგვივიდა, სიმართლე რო გითხრათ, მაგრამ ძალიან ცოტა დრო არ გვაქვს მაგას ვგეტევთ. აი იქ ცოტა ესეთი რამ ჩავაცვათ. ძალიან მალე დაიდება ჩემ არხზე ძალიან მაგარი ჩელენჯი, რომელსაც ქვია რა ქვია და მოვიწყდა მე მგონი ტექსტურ პაკს ჩელენჯი. ესე იგი ეს ჩელენჯი არის იმისი, რომ ამ ჩელენჯში უნდა დააყენოთ თქვენი შექმნილი ტექსტურ პაკში, რომელიც გაუგებარია რა გაქვთ და რა თქმა უნდა ვერ გავიგებთ აი ამ ტექსტურ პაკში, მაგალითად ხმალი შეიძლება იყოს რაიმე სხვა ნივთი, მაგალითად enchant bottle ან სხვა რაიმე. გაზმართ გავაგზავნოთ აი ამ ჰარი პოტერის შენობა. ჩვენი ჰარი პოტერის აი ესეც ასე. და აი აქ გავაკეთოთ. მაგათი ზამტა აქ უკვე დავაწოლინოთ ხელში ჰარი პოტერს ესეთი რამე. გავუგზავნოთ ხელი 1-2 ბლოკით. ქვეშიდანაც. ესე. ჯანდაბა ძალიან ცოტა დრო რო დაგვრჩა, ეგ ვიცი. და რა თქმა უნდა, შეიძლება ვერც მოვასწროთ აი ამ ჰარი პოტერის გაკეთება, მაგრამ ვეცდები რომ მოვასწროთ. ვაუ, რა ხერი. ჯანდაბა. კარგით, რაც შეიძლება მალე რამენაირად და თავი გავუკეთოთ. ჯანდაბა. What the fuck? What the? რა ჯანდაბა. რა ჯანდაბა. მალე შეაფასებ. აი ძალიან ცოტა. აი ვერ გავიგე აი ამ ბუილ ბათლის და ჯანდაბა ესეთი დიდი ფაილი დაგვემართა გადაღების დროს. კარგით, სულ ეს იყო შემთხვევით ესე გამოერთო, რა თქმა უნდა, მაგრამ არა უშავს ვიდეოს შემიშალა. და ამიტომაც საიქიდან გემშვიდობებით, გამოეწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და ასე შემდეგ. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. და მადლობა რომ ჩემი ერთ მაყურებელი ხარ, ვინც არა ხარ, რა თქმა უნდა, გირჩევნია გახვდეთ სტრიმიდან და ჩემ ვიდეოებს განებოთ თავი, მაგითი მაინც არაფერი არ მოვემატება. შევხვდეთ.